ამოცანა ახლა რა შემდგომარეობს? უნდა ვიმღეროთ სიმღერები, რომელშიც საჭმელია ნახსენები. სადაც საჭმელზე არის საუბარი, რა რა სიმღერა იქნება და როგორი ჟანრის და როგორი სტილის სულ ერთია. გასაგებია? ე ბატონო, მოგებულს რა? მოგებულს რა და აი ეს ამის ფულს იხდის. ამის წაგებული. წაგებული. იხდის ამის ფულს, კი? დავიწყე. მოგებულს კიდე ერთი თვი ამ შოუში. დავიწყე მაშინ. ლატარაკანო დაიმერელო პარასი პარია ჩემს ეზოში პრასი ხომ არ მოგიპარია არ მოვიპარას მიბონია ეს ლაჩემია ლატარაკო ბოსი ხომ არული ოხრა ძნელია ეს მარი დიმერები ვარ, მაგრამ ეს პრასი რატომ არ არსებობს? რამდენი საჭმელი არსებობს? პრასი. გეტყვი ხო რა საჭმელები არსებობს? შენი ძერი. მიყვარს მა და მიყვარს ჭამა. დენდება თუ გამდება. შემწვარი და მოხრაკული. სიზმარში ცმელანდება. სვადები და ჩახოხბილი წელი ჟონტის ბულები ხიზილალა ჩურჩხელები ვინი და სავსე თუ არები ბრავო ჯუკი ბრავო ჩაგეთვალა მეწოსა მეთვალა იერია ვაცა ატომური ბომბით და იარაღი ჟრიალი ზემიომის დამხაშებს არ ვაჯამოთ ხინკალი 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 აი ხინკალი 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 თრამეთ ნაოჭიანი ხინკალი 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 ჩაგეთვალა რა ჩაგეთვალა რა ჩაგეთვალა დღედაღა მელუკმა პური შოვნაში გვითენდება გვიხამდება შრომაში და კარსანა მრღინა ცხელია მუშაკაცის მედიც მაუძნელია და კარსანა მრღინა ცხელია აი მუშაკაცის მედიც მაუძნელია დასაწყისშივე იყო და არ აღიგოდა ამდენი ისა მე თავიდან ლუხმაზე ვერ გავიგე და აი პურზე მეხვდი რა აი თამქაშები დაიწყა ცახა გამიგო ჩემი ძალია ვარე ამოზულას რომ და აპირე ბაზიზე დავლავე მე გორის ნაპირე ლოგო ჟანარი მურცა კალამახი უღავე გასაღდა ეგუსი აბახი ოცი საჭმელი თევზი ბატონო კი გასაგებია ხო ქელა ჰა მაესტრო შენი ძერია მაესტრო დასინიან ღვინის მარმიციან იმას კი არ ფიქრობენ ამაზე ადაშაკიან თუ გაქარ მოგენილი დილი შემოდანილი პატარლის დაკრეფილი კიდრები დამკანილი ჯან აია ჯან აია ჯან აია ჯან აია ჯან აია ჯან აია ჯან ვიტრები მწვანე. ატარძალი არ იყო. აი. ატარძალი. სუჯა მასე. ჩემი ჟერია? დიახაც. ლერტა მისახესაო, ქორი მოჭდა ხესაო. აქ ჩამოდი ჩვენსაო, კალი გიქნევს ხელსაო. ხაჭა პურსაც გამოდი, სწორსარიელს ახელსაო. ვარიასაც ქედა დამეხმარეთ. ჭინტი ყელის შამა მიყვარს. კბილის გაგრაჟუნებაო. ლამაზ გოგოს გოცნა მიყვარს.
ვარი შაბაჟუნდება ლოტელოდა. ჩკინტიყველი რა, ერთია ეგ ჩკინტიყველი. გელა, შენი ჯერია. შენი ჯერია. Летит на самолет прямо в облака. Летит в салоне самолета Алибайла. И хорошо, что из портфеля водка русская. Открывал кабинка, румка, минералка и конфетка. Черная игра. უთხარი რამე? ბაბი. ორამ კაცრად უთხრა? აბლები შეგები. აი, ჩაგითვალოთ ის იკრა. შემიჭრა. ხო არის. გაფრინდი და გამოფრინდი როგორც თოლია. კაი ჩახო ხბილთოლია სხვა რა ჟობია. ვაი რა უცებ გამიფრინდი რა შორს სახვედი. დამიტოვე გუში სევ და სულში ნაღველი. ანარა თოლია და ლენა ზახარე და ვინიცის შესვა სულ სხვას ახარე. რამოისა კაცო რამოისა. ჩაგოგვილ ანუ თოლია წამს და ვეშე დამდიეს არ მეთლება ხალს ვკითხოთ არ მეთლება კარგი კარგი გული თოლია ვიძაი ვიძო წამს და რა გენაგულობა ჩემჯერებშერე მიდი ცოცხალი ვარა ცოცხალი შენი ეცვით ვიძრები მოგდები და მე მტრად გადავიქცევი. გავიგე, მაგრამ საწმელი სად არის აქ? ცოცხალი. თევზი მღერი. თევზი. გედი თუ მღერის თევზი, მაგრამ ყორჟება იმღერა. თევზი სამბავში. რა პრობლემა? გითვლი დრუბი. მადლობა. შენ ვაში კაცო, აბა შენ ჯერ ერთ. აბა ჰე! მოდივარ. ისავარ, ისავარ. დებით შვილით ვითავარ შენი გული სამსერი დენდენდენდენ ჩინდე სამბიჟენდენდენ დიდერე შევეზე მე ნახარვისი ძილაძი დედა ფიცი ძიძიძიძი სპაციჟი ჰე ესე რა კარგია მაგრამ რა სად არის აქ საჯმელი კაცო ციცი ნამ ღერის ეუბნება პოინტერა ბიჭო ხარ. შემოგიგას. აი ჯანდაბა სადღაც ხო მაინც გაიჭედება. ეხა ჩემი ჯერია? აბარა. ჯრელ ბაღდადზე გავშლი სუფრას. მორჩეთ რა ზა რა გინდა? ვсё. ვсё ნორმალურია. ჯეს ბაღდადზე სუფრა. ისე ჩემ ლოგიკას რომ მიყვე შეიძლება? ხო შემეთვალა. აბა შენ ლოგიკას მიყვე. მე ვარ ბარნი დედა შენის მეგობარი. ეჩენია რომ ვერის. ეჩენია ვერისო დედა ჩემის მეგობარია? ნუ ვიღაცი რა მშვენიერი მე ვარ ბარნი თავარ ხო ეს არის? კი. მე რა გინდა მეგობარი. ბარნე ულის ქარხნიდან მოსული. გამშვენიერო. გამიგებ ჩაგეტვალა. ერთი იმიჟინი მე ის ერთი. ეხ შერაგა ერთ შენ. ვაშკაცო. მიდი აბა. ქაბაბი ქაბაბაბი ბაბაბი ქაბაბაბაბი ქაბაბაბაბაბი ბაბი ქაბაბი ქაბაბაბაბაბაბი კაიფე ჯოთასეს. ნუ მისმინე. რა გინდა? რა გინდა? რა?
რა ბაბი, ბაბი, ბაბი არ იჭება. თუ რა ზღერო. ქაბაბი იყო, ძმაო, ჩემი ინტერპრეტაცია, მე ვაკეთებ ხოლმე ეგეთ რაღაცებს. მე თვითონ მოვიგონე ხა ეგ. კომპოზიტორი ხარ, მაგით სარგებლო? ხა? კომპოზიტორი. რა თქმა უნდა. მაგით სარგებლო, კომპოზიტორი ხარ და წერ, ხო? კაი, მაშინ გავიმარჯვე მე. რატო? წამყვანი ვარ, ხა გადაწდა, მიდი ახლა მე მასკადი, მე მოვიგე. შენ კისრულობ დრუპი შენ? მე რა ვქნა მე? ჭამე დრუპი, საწყალო დრუპი, ჭამე. Thank you.